გესალმებით ბატონო ჯარჯი, დიდი მადლობა რომ დაგვითმეთ დრო. მარჯობათ. ბატონო ჯარჯი, თქვენი ემოციით შთაბეჭდილებით დავიწყოთ. დღეს ხელისუფლება ცდილობდა წარმოეჩინა ეს ყველაფერი როგორც სამართლიანობის აღდგენა რუსთავიორთან დაკავშირებით, რა განცდა გაგიჩნდათ განაჩენის მოსმენის შემდეგ? სანამ მოგახსენებდეთ მაღაზე, მინდა სოლიდარობა ჩემი ყველა ოპოზიციურ მედია საშუალებას თქვენ ტევე პირველს გასაკუთრებით მთავარს და მე ვფიქრობ რომ ეხლა დადგა ყველაზე რთული დრო თქვენ ცხოვრებაში, როდესაც თქვენ უნდა გაუძლოთ ყველაზე მთავარ გამოწვევას, გადარჩეთ და უფრო გაძლიერებულები გამოხვიდეთ ამ ბრძოლიდან. ჩემი სოლიდარობა ნიკაგუ არამიას, იმიტომ რომ დღეს ის ფაქტურად რის გამოც ის კაციშვილმა არის ის, იმიტომ რომ რა და თუ მე მგონი თვითონ ნიკაგუ არამია ვერ წარმოიდგენთ და თუ მას მიუშიდნენ ციხეს 3-6 თვით იმისათვის, რომ ტელევიზიის მანქანით მისი ოჯახის წევრები გადაადგილდებოდნენ თავიანთი საჭიროებების მიხედვით. მაშინ ძალიან დიდი ბოდიში და თავრობამ, დეპუტატებმა მოიკითხონ თვითონ გადაადგილდებიან თუ არა და მათი ცოლშვილი გადაადგილდება თუ არა ამ სახელმწიფო მანქანებით და მაშინ ფაქტიურად გამოვა რომ ნახევარი პარლამენტი და მთელი მინისტრთა კაბინეტი თავიანთი მოადგილეები არათ ყველანი ციხეში უნდა გაუშვათ და გაუშვათ მაშინ ციხეში და ძალიან მარტივად მოხდება ეს პრობლემა. ისე მშვენივრად ნიკაგუ არამია მე ჩემი აზრით დიდი სიამოვნებით იჯდება ციხეში განუსაზღვრელი ვარით, ოღონაც ყველა ეს ხალხი მიუძღეს მას მორჩი. თქვენ ალბათ ნახეთ კიბერხაოაშის განცხადება დღევანდელი, რომელმაც თქვა რომ მოუწოდებთ ნამნაშავებს სრულად აანაზღაურონ ტელეკომპანიისთვის მიყენებული მრავალმილიონიანი ზიანი და სარჩელს წარადგენ საქალაქო სასამართლოში სწორედ ამ განაჩენის საფუძველზე. რა გაქვთ სათქმელი კიბერხაოაშისთვის, ეს გამოჩენაც ბუნებრივია არ იქნებოდა შემთხვევით? კიბერხაოაში არაფერ შუაში არ აქვს ყველაფერთან, იმიტომ რომ მას რაც უბრძანდეს იმას აკეთებს, მაგრამ კიბერხაოაში არა ეხლა დღეს ამ ეტაპზე ნომინალური პერსონაც კი არ არის. კიბერ ხალვაში არის ჰოლდინგის 10%-იანი წილის მესაკუთრე ფორმალურად ისიც, რომელსაც არაფრის განკარგვის და არაფრის თქმის უფლება არ აქვს. ანუ მას რაც უთხრეს ის თქვა. და მე ძალიან მაინტერესებს სად არის ჰოლდინგი, რომელიც ედავება ახლა ნიკაგუ არამიას იმ 7 მილიონზე, რომელიც სადავო იყო და რომელზეც სასამართლომ თუ სწორად მესმის 50000 ლარიანი ჯარი. ანუ ქიბარხალვაში რომელიც წესით ვერ უნდა ედავებოდეს და უნდა ედავებოდეს სხვა, ედავება 7 მილიონს, რომელზეც სასამართლომ უკვე გამოიტანა განაჩენი და 50000 ლარი შეუფარდა ნიკაგუ არამიას. ეს ცოტა მე მგონი ასტენლები არა, მე მგონი კიბერხალვა ცოტაზე უნდა დაესწრო სასამართლოსთვის, მაგრამ ეთქობა შეეშალა დროები და შესაბამისად არ გამოუვიდა თლად კარგად ესა. რა საფრთხეს ქმნის ეს ტელეკომპანია მთავარისთვის? ერთის მხრივ ჯარიმა 50000, მეორეს მხრივ ეს ახალი სარჩელი, რომელიც ზიანის ანაზღაურებისთვის შედის. ერთი ერთქვათ ლიდერია დაკავებული, მეორე ძალიან ნაოლანი რომ ტელევიზიამ უნდა განაგრძოს ფუნქციონირება. აი რა საფრთხეებს ქმნის ეს სარჩელი და გადაწყვეტილებაც 50000 ლარიან ჯარიმას? გეტყვით რა საფრთხეც იქნება. ეს არის შემდეგი საფრთხე. 10% თუ რამდენი კაც პროცენტი რომელიც აქვს ნიკაგუ არამიას და რომელსაც ედავებიან 7 მილიონს, შემდეგ იქნება უზრუნველყოფა. და მოხდეს ნიკაგუ არამიას წილის დაყაძაღება. ან კიდე მისი განკარგვა, არ ვიცი ახლა იურიდიულად როგორ მოხდება, ყოველ შემთხვევაში მოახერხებს და შემდეგ ჩაჯდება იქ ვიღაცა იმ რამდენი კაც პროცესში, რომელიც სიცოცხლეს გაუმწარებს თავარ არხს და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ გააფოთროს ეს ტელევიზია. აი ეს აზრი და ეს მიზანი არის ჩემი აზრით, რა იმიტომ რომ სვანაილად თავარ არხს ვერ მიუდგებიან. ამიტომ ფინანსური დახჭობის ყველაზე მარტივი საშუალება არის ჩაუსვან იქ ვიღაცა, რომელიც თუნდაც დროებით გააკონტროლებს ამ ყველაფერს და დააგლეს ნერვებს ამ ხალხს და პარალელურად კიდევ გააკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ჩაძიროს. ეს არ არის მხოლოდ ერთი ტელევიზიის საქმე, აი ფართო კონტექსტში როგორც ჩანს დრო პირველ რიგში, რომელიც შეარჩია ხელისუფლებამ ამ გადაწყვეტილების მისაღებად, მაშინ როცა ხვალ პრემიერ-მინისტრი მიდის ბრიუსელში, საუბარია ჩვენს შანსზე ევროკავშირისკენ გზაზე. აი თქვენთვის აი ეს მომენტი, რომელიც როცა მოხდა სწორედ ეს ამ გადაწყვეტილების მიღება, აი რას ამბობს ეს კონტექსტი? თარა მაგას ვითხოვდი, უბრალოდ ერთი მაგალითი გამახსენდა. ჩვენ როდესაც რუსთავიორთში შემოვიდა ჩვენთან თავის დროზე მაშინდელი უშიშროება, ხო, მთელი თბილისი გამოვიდა. იქ არანაირი მნიშვნელობა არ ქონდა მაშინ, ვინ იყო, რა ვიცი, ნაციონალი იყო, ედპ იყო, ვინ იყო, მოქალაქე იყო თუ ასე შემდეგ. იმიტომ რომ ყველამ ძალიან მტკივნეულად და მისთვის რაღაც ის ხორცეულად აღიქვა
დამოუკიდებელი ტელევიზიის ტელევიზიაზე ზეწოლა და მაშინ გავცხოთ როგორი პოლიტიკური პროცესები წავიდა. ეხლა თქვენ ერთნიხი კი არ ახართ, არამედ ხართ სამნი, ფაქტიურად ხართ რუსთავი არის განაყარების უყოლანი და იმ ტელევიზიიდან დაიბადა ფაქტიურად სამი ტელევიზია, რომელიც ერთეიგვე საქმეს აკეთებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღესაც აქტუალური იქნება ქართულ ხალხში, რომ ისინი დაუდგებიან არა ვიღაცის მართულ, ან ვიღაცის მართვა და ასე შემდეგ ტელევიზიას, არამედ ნამდვილ ჭეშმარიტ და თავისუფალ სიტყვას, რომლის ჩახშობაც ხო ერთადერთი, რაც ამ სახელმწიფოში ჯერ კიდევ არსებობს, ეს არის დამოუკიდებელი სიტყვა და თავისუფალი სიტყვა. როგორც კი ეს დაიკარგება, ამ ქვეყნისგან არაფერი აღარ დარჩება, რადგან ნული იქნება მისი ფასი. მოკლედ მედიაზე უნდა გადაიაროს ამ ბრძოლამ. მე კითხეთ დროზე, გადადიოდა და შესაბამისად ეგრე მოხდება ახლა. მე კითხეთ მომენტზე, დროზე და კონტექსტზე, რომელიც შეარჩია ხელისუფლებამ ამ გადაწყვეტილების გამოსაცხადებლად, შესაძლებელი იყო გადავადება გადაწყვეტილების და ასე შემდეგ, მაგრამ არ იყო შესაძლებელი ერთი ძალიან მარტივი მიზეზის გამო. პრობა ახლა ჩვენ გვწდის და გვწდის, რომ რა მოხდება. არანაირი სურვილი არ აქვთ მათ, რომ ჩვენ კანდიდატები გავხდეთ ევროკავშირის. არანაირი სურვილი არ აქვთ და ისინი უყურებენ სიტუაციას, რა მოხდება. ეხლა ამაზე მეტი რაღა უნდა მოხდარიყო, ხო? შეიძლება კიდე რაღაცა უნდა მოხდეს, რომ ეს ხალხი ქუჩაში გამოვიდეს და თქვას. დღეს ამ ეტაპზე, ხო, მე მგონი საუბარი არ არის ნიკა გვარამიაზე, იქიდან გამომდინარე ნიკა გვარამია, ხო, თავისთვის არ არის თავის ტკივილი, მისი ციხეში ჯდომა. გადასარევად იგრძნობს ის ადამიანი თავს და ისეთი ტიპი არის, რომელიც არა ძალიან ბევრ თავის კილოს გაუჩენს ამ ქვეყანას, ამ ქვეყანას კი არა, ამ თავრობას. და მე დარწმუნებული ვარ, რომ სულ ცოტა ხანში, ხო, ძალიან ბევრჯერ წაიშენენ თავში ხელს ისინი და ითქვია, რომ ეტავი არ დაგვეჭირაო, მაგრამ ეს უკვე მომხდარი არ და ეხლა ეროდეთ მისგან სიურპრიზებს. ეხლა რაც შეეხება დანარჩენს, ამ თავრობას არანაირი სურვილი არ აქვს, რომ ჩვენ გავხდეთ კანდიდატები. ამისათვის აკეთებს ის ყველაფერს და ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენზე. ნიკა გვარამია, ყველანაირი ტელევიზიები და ასე შემდეგ, ყველაფერი არის აბსოლუტურად მეორე ხარისხოვანი. რა არის მთავარი, ხო? აგერ ერთი კვირის წინ სამხრეთ ოსეთმა გამოაცხადა რეფერენდუმი და ეხლა უკვე ისე წაგვართმევენ ამ ჩვენ ძირძველ მიწას, რომ დიდი შანსია, რომ საერთოდ ვერ დავიბრუნოთ, რუსეთი დამარცხდება თუ არ დამარცხდება და ძალიან გაგუჭირდეს. და ყველაზე მთავარი რა, ჩვენ გვართმევენ იმას, რასაც ჩვენი იდენტობა ქვია, ხო? ამდენი ხნის განმავლობაში ვიბრძოლეთ ევროპელობისთვის, დღეს ეს კარი თითქოს გაიღო, მაგრამ ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ეს კარი დაგვიხურო. იმისათვის, რომ ეს ხალხი არა არის აბსოლუტურად ინფანტილური და ინდიფერენტული. მეტი რაღა უნდა დაგვიხურო. რატომ, როგორ ფიქრობთ, საზოგადოების რეაქცია აღარ არის თითქოს იმდენად კმედითი ინსტრუმენტი, როგორც იყო სხვა დროს 2003 გაიხსენეთ და ასე შემდეგ. ერთი წუთი თქვა თქვენს რა. დღეს არ არის ლაპარაკი იმაზე, ვინ ქოცია და ვინ ნაცია. არც ქოცი ვარ, არც ნაცი ვარ. ორივემ ძალიან მაგრად გამომწარა. მაგრამ ხომ უნდა გადაიდოს ბოლოს და ბოლოს და იმ ყველაზე მთავარს, თავის გულისთვის ხომ უნდა გამოვაცხადოთ, რომ ჩვენ გვინდა ევროპაში. ჩვენ არ გვინდა რუსეთთან და მithumetes რუსული ნაგრევების ქვეშ მოქცევა, ხო? ეს ხო ძალიან მარტივია. რაში გჭირდება ეხლა რაღაც პარტია ის იმასთან გაბუტული, მე ასეთი ვარ, მე ისეთი ვარ და ასე შემდეგ. ყველაზე მთავარზე არის ლაპარაკი. ჩვენს ოჯახზე არის ლაპარაკი და ჩვენს ორიენტაციას და რა მომავალი ელი ჩვენ შვილებს. დავანებობ თავი ყველანაირ პარტიულ კუთხულებას, ხო? დავანებობ თავი ყველანაირ ტელევიზიებს. ყველაფერი წაუღია ჭირს. თავარი არის ის, რომ ჩვენი სამშობლო უნდა გადარჩეს და სხვანაირად ვერ გადარჩება. ძალიანაც უნდა მომიდეს. მოკლედ ეს პარალელი, რომელსაც ახსენებენ იანუკოვიჩთან, თქვენთვის თქვენი პასუხიდან გამომდინარე ძალიან ლეგიტიმურია, როგორც ხვდები. არა, ლეგიტიმური არ არის, მე მგონი ეს უკვე ფაქტი არის. და ჩვენ თავბურთან ხოვის ისტრაფით მივდივართ უფრო უარესესკენ. იანუკოვიჩზე უარესი არ ვიცი მე რა იქნება, მაგრამ ესე თუ გავრძელდა არა და ესე თუ შევეგუოთ უყალან ცხოვრებივით, არა თუ კი უყურეთ რანაირად ჩაქსოვენ ამ ნანგრევებს და პირველი ფუები და პირველი აგურები ჩვენ დაგვეყრება, დარწმუნებული არ, იმიტომ რომ ძალიან მაგრად მომდოდა. ეხლა ხან მეუბნებოდნენ, რომ თურმე რუსებმა ისევ შეგვაქეს, რომ თურმე ესა ოპოზიციური თუ რუსების მოწინააღმდეგე ტელევიზიის დირექტორი თურმე დაუჭერიათ და ყოჩა ქართველებო. ესა გვაკლია. ესე იგი ევროპელები უნდა ვლანძღოთ, რუსებმა კიდე უნდა გვაქონ რა და ეს არის თურმე ამისთვის დავიბადეთ და ამისათვის ვიხოცებით ამ ქვეყანაში და ამისათვის გადაიარა ამდენმა ქართველმა და უბედურებამ ჩვენ თავზე, რომ აი ესე შვიდად და წნარად შევგრიალდეთ ამ ნანგრევებში რა და დავიმარკოთ საკუთარი თავი.
ძალიან დიდი მადლობა ჯარჯი აქიმიძე იყო ჩვენი სტუმარი.